ფორმატში გადავიღოთ. YouTube ფორმატში. მოგესალმებით, მე რა თქმა უნდა ჯამბულ ქავთარაძე ვარ და ეს ჩემი ხიბულა არქია. 3-ზე 4-ზე თქვა კაცი. შეიძლება გეკიდავკარი. ვიღებთ YouTube-ისთვის. ია ბარაბაძე, გამარჯობაია, ჩვენი თანაკურსელი. ლამარა ნინო მესხია. დღეს ჩვენ შური უნდა ვიზიოთ ჩვენს ახალგაზრდობის რაღაც გაშვებულ მომენტს. აკრძალვებზე. მეგრელები ვართ ორივე და დღეს გადავწყვიტეთ რომ რას მაშინ არ გვალაპარაკეს, სულ დღეს მეგრულად უნდა ვილაპარაკოთ. ხომ ქორეთაში? ქორეთაში. ვიციო, მარგაირო იბჩუა. ოჩა კილასონია კი არის, მაგრამ მეგრელი არ გეგონოთ. აი ესე მე ყველა ენას ვეთაყვანები ჯამბო. მესეგრელი. კი. სვანურს სხვათა შორის ძალიან დიდ პატრიცემეც. მაშასე ეს გახლავთ დღეს ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტი. ჩვენ დროს ეს გახლავთ ქუთაისის ალექსანდრე წულუკიძის სახელობის სახელმწიფო პედაგოგიური ინსტიტუტი. აი აქ შევიკრიბეთ ყველანი. რამდენი წელს დავიყო? ჩვენ რაც დავამთავრეთ გავიდა 40 წელი, მაგრამ რაც ერთმანეთი გავიცანით და 1 სექტემბერი 45 წელია მას შემდეგ გასული. პირველი ფოტო გადავიღეთ, ეს ადმინისტრაციული კორპუსია. ჩემო ბატონო ამჟამად და მაშინ პირველი სასწავლო კორპუსი იყო. აშენებულია ჯერ კიდევ რუსეთის იმპერიაში. 1901 წელს ყოჩა აქ განთავსებული გახდა ქუთაისის კეთილშობილ ქალთა პანსიონი და თავადი შვილები ეგმერე უკვე კომუნისტებმა გახსნეს პედინსტიტუტი. თავადი შვილებს ღებულობდნენ მხოლოდ და ეს სასწავლებელი დამთავრებული აქვს ბებიაჩემ ქალბატონ თამარა ფარნასასულ ჩიჩუას და იყო დაწყებითი მასწავლებელი. შემდეგ დეიდაჩემაც ისწავლა, დეიდაშვილმაც აქ დაამთავრა, მეც აქ დავამთავრე. მოკლედ სამ თაობაში ვარ პედაგოგები. აი ეს პირველი კორპუსი, იქეთ იყო მეორე კორპუსი. როლანდიმ გამახსენა რომ მან გვეკითხებოდა ლექცია ჩემო ბატონო ფსიქოლოგიაში, ბატონი კარლო კოვზანაძე პედაგოგიკაში და ასე შემდეგ და აქ ვასწავლიდან საზღვარგარეთის ლიტერატურას, მგონი დაყოფილი ვიყავით ფრანგები, გერმანელები და ერთად გვეკითხებოდა საზღვარგარეთის ლიტერატურა კი, მაგრამ უცხოენები ცალ-ცალ ხო გაყოფილი ვიყავით. გოჩასაც კი ახსოვს. გოჩა მოდის გორგოძე, გოჩა. YouTube ფორმატში მოვასწარეთ გოჩას გადაღება, გოჩა გორგოძე ჩვენი თანაკურსელი, ჩვენი ძმა და მეგობარი, არც ერთ შეხვედრას არასოდეს არ აცდენს. მე 60 წლის და რატო არ გამერე? მე კიდე შეიძლება დაგავიდა. არა ვერაფერი ის. ბატე არ გიყებ, არა. ისე კაცი თუ მოხდი შემთხვევით ეგ არაფერი. გოჩა. აი გოჩა. ჩეხის ტელეფონი მოკლედ გოჩას ადელი არ უნახავს 40 წელია და არ უნახავს. იას გარდა. მე ხომ ნახე ბათუმს. და ლამარაა კიდე ესეთი, რომელიც მეც არ მყავდა 40 წელი ნანა. 40 წლის შემდეგ 1985 წლის შემდეგ პირველად შევხვდით ერთმანეთს. და ერთი ნატო ხაკაზეს ველოდებით კიდე ჩვენ თანაკურსელს, რომელიც ასევე უნდა შევიდე აუცილებლად. ხო, ყველა რომ მოვა და აი ჩეხი მოვიდა. აი ამ ბაღში სულ იმალებოდა შალიკო ფოტოგრაფი. აქ იდგა. აქა ხო? და შემოსულს დაიძახებდა გოგოებო, აქა ვარ. და გოგოები ეყოდნენ, იყავი შალიკო. გოგოებო ვიღებ და რას იღებ შალიკო ამდენს ეგეც მახსოვს კი. შალიკოს მათაშორის მისაუბრია და ჩვენივე ინსტიტუტის ფიზიკა-მათემატიკის ფაკულტეტი უნდა დამთავრებული, მაგრამ როგორც ჭკვიანი ებრაელი ფოტოგრაფიით ირჩენდა თავს, სადღაც ღამის სკოლაში ვასწავლიო კიდევ მითხრა. აი გახდათ ყველა სტუდენტის საყვარელი ადგილი, ეხა კარებს რო ხედავთ,
ანუ სტუდენტური სასადილო. მეორე აჩიკოზე და მესამე ქალიშვილი თეატრალურ დაამთავრა რა ვიცი. სამი ყავს. კი. მესამე ისიც ყველა. უпрост მასწავლებელია თბილისში, ერთი ბიჭი ყავს მუშაობს სკოლაში. ჩემი ბიჭი შინაგანსაკუთრებაში. რო იქნებით კონდიციაში მითხარით და შევდივართ აუდიტორიაში, აუცილებლად. ველოდებით ეხლა დი. აუდიტორიაშია სააქტო დარბაზში, სადაც 1980 წელს 1 სექტემბერს შევიკრიბეთ. სამწუხაროდ ჩვენი დეკანი აღარ არის ცოცხალი, მაგრამ არც მოადგილე. ხო, ну, შეიძლება მდივანიღა იყოს. პატვიროს ორივე მდივანი. აჰა. გოჩა კილასონია ნახე რა ზაიდა. აპირებდა მეცნიერი გამხდარიყო, როგორც თვითონ აცხადებდა რუსეთის სახელმწიფოს ნორმანულ თეორიაზე უნდა დაეცვა დისერტაცია. 70% დახია, 70% დაუხევია არ დავხია. და ძალიან კარგი უგნია კიდე კისერი უტეხია რუსულ სახელმწიფოს. ორი არ მუშაობენ ახლა რუსეთს ვიგითავენ ახლა. ვერ დაგეთ. აჩიკოს ორი ძერი არ მესამე იგი აჭარაში, ჩეხი აჭარაში, ისინი აჭარაში, ბათუმში და აგენახეს ერთი. ჯერჯერობით ეს გახლავთ, სხვა დანარჩენს კიდე გადავიღეთ. ამასთან დარეგე და არა იყო მიგი, აი რო იყო ფრანცული.